არსებობს კონკრეტული ფაქტები და კონკრეტული მტკიცებულებები. უზენაესი სასამართლოს ყოფილი მოსამართლის მამხილებელი ინტერვიუ. ივანიშვილის სინდიკატის დასანქცირებული წევრები. Ჩინჩალაძე მასთან დადიოდა კაბინეტში. ნიშნული უწევდნენ კონსტიტუციაში რა უნდა ჩაეწერათ. კლანის ჩაბეტონების ანატომია. ყველაფერი კარგად იქნება. მოსამართლეები, რომლებიც ადრე ცუდ რაღაცებს აკეთებდნენ, ახლა კარგ რაღაცებს აკეთებენ. Მოსამართლეთა კორპუსის სანქციების მოლოდინში. Მოსამართლეების შემდეგ პროკურორები, დეპუტატები, მინისტრები, ბიზნესმენები. Atarabi viqavt 21 tsqis. Odi kododa kododa kododa. Odi kododa. 34 წელი 9 აპრილის სისხლიანი. ეს იყო ერის სიდიადის წუთები. 2023 წლის თბილისური მარტის გადაძახილი ისტორიულ აპრილთან. Როგორ ცეკვავს, როგორ დახტის, როგორ არეშინია, როგორ არ ვარდება, როგორ უჭირავს დროშა. Neba mati, absoluta neba kakveli erisa, aumarjos damoukidebel sakartvelos. Kali kamerit 90-iani tslebidan romelmats istoria gadaigo. Ai es damoukidebelobisa aktis asrie. Batonis viadi amasats ki aktsebda quradgebas ro khalkho erti feris pastit. Ai nakhit rogor ari aqrelebul. Rogor ibadeboda dghevandeli sakartvelo. 9 აპრილიდან 9 მარტამდე. საკუთარ კომფორტში ჩაძირული რუსული ხელისუფლება, სადაც მოქალაქე მათთვის არ არაობაა. დადეკი და აკეთ მო და მამოცოს ასაც. დემონსტრაციული დასჯა რუსული ტოტალიტარიზმის ტრადიციებში. კასტრირებულ თაობად გვაქციეს ერთი ლაზარე, ანუ ყველა სამიზნეში. რუსეთის სტრატეგიული მარცხი, ფინეთი ნატოში, უკრაინის კონტრშედევის მოლოდინი და კეთროვანი ტირანი, რომელსაც დასჯს კრემლში მიწვეული სტუმრებიც აღარ უკრავენ. Ბომბდამშენები, ტანკები, არტილერია, ახალი შეიარაღება უკრაინისთვის, სრული მზადყოფნა დეოკუპაციისთვის და შიდა დაპირისპირება კრემლის კარზე. Რა ბედიელის ვლადიმერ პუტინს. Он уйдёт, скорее всего, вперёд ногами, ну или в тюрьму.